გამოდმანია. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ტელეკომპანია იმაც დღევანდელ დღეს კიდე ერთი გადადგმული ნავიჩია სამართლიანობის აღდგენისკენ. Მეორე რაც მინდოდა მეთქვა, რომ ჩემ თავს მინდა მიულოცო ტელეკომპანია იმედის ეთერში დაბრუნება, რაც სრულიად შეუძლებელი იქნებოდა 1 ოქტომბერი რო არ ყოფილიყო. Да, симартле рогитхрат, зустат ай амито моведи ткоентан, ай ам гадацемаше, ром, эсе пирвели шемтхоа, ро телекомпания имечи шемезло мосла. Винайдан принципше ай ам дискуссияше монацилеоба, рамденат гиревулия да рамденат заинтересоа, ми ар вици. Чемтвис эс тема дамтавребулия. Национальებთან дискуссияс рамденат акс азри да гиревулеба, ми ар вици. Рамденат საჭიროა ეს ყველაფერი საზოგადოებისთვის, რასაც ჩვენ აქ არ ვაკეთებთ. Მე ვიტყოდი, ალბათ არსებობს საზოგადოებების გარკვეული ნაწილი, რომელიც წლების განმავლობაში მოკლებული იყო ინფორმაციას, უყურებდა მხოლოდ ნაციონალურ არხებს, რუსთავი 2 და ასე შემდეგ. ამ საზოგადოებისთვის ალბათ საჭიროა გარკვეული რა ვიცი, გადაცემების სერია, ვინც ხოვრობს საქართველოში ნაციონალების გარდა და რაც ხოვდა ხდებოდა საქართველოში, სანამ ნაციონალების არხებს უყურებდით, ანუ წინა სერიების მოკლე შინაარსი. Დანარჩენი მე არ ვიცი, ესე იგი, მე მგონია, მე გეთანხმებით იმ ბატონ მიხეილს მინდა დავეთანხმო, რომ არა მარტო სამართლებრივია და იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური არის ეს პროცესები, ვინაიდან ჩვენაერ ქვეყნებში, რომლებიც ავტორიტარულია თუ ნახევრად ავტორიტარული, კორუმპირებული და ზღვარს გადასული ხელისუფლების ჩამოცილება ხელისუფლებიდან მხოლოდ სამართლებრივი გზებით გამორიცხული არსად არ ხდება და არსად არ მომხდარ. Параллелურად უნდა მიდიოდეს პოლიტიკური პროცესით, параллелურად უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩამოვაშოროთ ბოლომდე ხელისუფლებას ის ადამიანები, რომლებიც იქ ყოფნას არ იმსახურებენ, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაული. Ეს არ არის უბრალოდ პოლიტიკური შეცდომები, მოგეხსენებათ, რომლებიც შავზე თეთრ სიძახია და თეთრზე შავ. მე მესმის, რომ თავისი ლეგიტიმაციისთვის იბრძვიან და პოლიტიკაში დარჩენისთვის, ახლა თუ არა მომავალი პერსპექტივისთვის. Მაგრამ რამდენად სასარგებლოა თუ საზვიანოა საზოგადოებისთვის, აი იმის მოსმენა, რასაც ისმენს ამ. Ანუ вы предлагаете всех на столбах повесить, я правильно понял? Чадрებს და повесить, расстрелять и всё, и нет проблем. Ар არის ადამიანი, პრობლემაც არ არის. Та шаузе тетси захис, ეხა. Амис адგილი არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, არა. Ეგრე გამოდის. აი, არ მაინტერესებს, იცით ბატონო მიშა, პარტიაში მონაწილეობა. ნამდვილად ამაზე კომენტარი ჩემი აზრით ძალიან ძნელია, მაგრამ ერთი შეკითხვა